ქართულმა პარტიამ ჩამოყალიბების ეტაპი გაიარა და უკვე სამოქმედო გეგმაზე მუშაობს. ახალი პოლიტიკური გაერთიანების ლიდერები გუშინა მიზნით ევროპაში გაემგზავრნენ. სოზარ, სუბარი, ლევან, გაჩეჩილაძე და ეროსი, კიწმარიშვილი სამომავლო მოქმედებებთან დაკავშირებით უცხოელი ექსპერტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა მოსაზრებებსაც მოისმენენ. ქართული პარტიის ლიდერები თბილისში რამდენიმე დღის შემდეგ დაბრუნდებიან. ვიკრიბებით, პარტიის გასვლით სესია გვაქვს. ამოცანები არის უახლოეს პერიოდის სამოქმედო გეგმის განხილვა და გვაქვს ძალიან საინტერესო დაგეგმილი შეხვედრა ევროპელ ექსპერტებთან, რომელიც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარების ხედვასთან დაკავშირებით. ადი უნდა განსაზღვროთ შემდეგი სტრატეგია, როგორ შევასრულოთ ჩვენი გეგმა მინიმუმი, რაც გულისხმობს 50,000 პარტკასის გაწევრიანებას გაზაფხულზე და შემდეგი გეგმა, როგორ შევცვალოთ ხელისუფლება აი ამ სტრატეგიაზე ჩამოსაყალიბებლად. ვიკრიბებით პარტიის ხელმძღვანელები ევროპაში და ამავე დროს უნდა შევხვდეთ იქ ყოფ არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ ქართველ ექსპერტებს, რომელთან ერთადაც ჩვენ მუშაობთ ჩვენს პროგრამაზე.